ჩემს უკან გადაშლილია ისტორიული მარეთის ხეობის უმშვენიერესი ხედი. გადმოცემის მიხედვით, ქრისტეშობიდან 37 წელს სწორედ აი ამ გზით შემობრძანებულა წმინდა ანდრია მოციქული საქართველოში საქადაგებლად. დღეს ამ ხეობის ულამაზეს სოფელს წინარეც უნდა ვესტუმროთ, შევეცდებით მგზავრის თვალით შეგახედოთ აი ამ სოფლის ყოველდღიურ ყოფაში და გაჩვენოთ მისი სილამაზე. ამაში ჩვენ მისი მკვიდრი ოთარ წინარიძე დაგვეხმარება. არ ვიცი, რას წარმოთქვამდა ანდრია პირველწოდებული, როდესაც მის თვალწინ აი ეს ულამაზესი ხედები გადაიშლებოდა მთიანი აჭარის, მაგრამ ზუსტად ვიცი, რას ეტყოდა მას პირველივე შემხვედრი ადგილობრივი მკვიდრი. სტუმარი ღვთისაა. მობრძანდით, ბატონო. მეჭგათა სოფელ წინარეთის ერთი პატარა უბანია. ამ უბნის ახალმოსახლეები ომერ დიასამიძე და ბილალი კეჟირაძე ყოფილან. ისინი გასული საუკუნის 40-იანი წლებიდან, ჯერ კიდევ ომის დაწყებამდე, სოფლიდან ჩამოსახლდნენ ამობანში. მამაჩემი ამობანში იმავე საუკუნის 50-იანი წლების ბოლოს ჩამოსახლდა, როდესაც პირველი კლასის მოსწავლე ვიყავი. მახსოვს, იმ წელიწადს ძალიან დიდი ზამთარიც იყო. იქედან მოყოლებული ცხოვრობთ ამობანში. მე მახსოვს, სოფელში ერთი ძალიან მშრომელი კაცი იყო, დურსუნ ბაბუა. და მხოლოდ და მხოლოდ მის ეზოში ხარობდა იმ სამოლეთში ცხენი ზუზუს ვეძახით ეს ყურძენი. როგორც კი აქ ახალმოსახლეობა გავიჩინე, გადმოვიტანე იქიდან კალამი, დავაფესვიანე, რამდენიმე წელიწადს ჰქონდა და გახმობა დაიწყო. იმდენი შევძელი, რომ ისევ კალმით ორი ძილი გადავარჩინე. ეხლა ორივე ვენახში მაქვს და სხვათა შორის სამი წლის ნარგვამა წელს პირველად ნაყოფიც მომცა. ამ ვენახში ცოლიკაურის, ალადასტურისა და ჩხავერის გვერდით ცხენის ძუძუ და მეკრენჩხი ხარობს, რომლებსაც ფრიდონ ხალვაში თავის წიგნში ომრი 100 უნიკალურ აჭარულ ვაზის ჯიშს შორის მოიხსენიებს. ესაო მეორე წლის ვენახია უკვე. გასულწეს გადავიტანე, კალამით გავამრავლე. ცხენის ძუძუ, ესა ენდემური ჯიში, ფაქტიურად გადაშენების გზაზეა. ორი მტევანი დაისხა, მომავალში ალბათ თანაც გაზაფხულზე უკვე წაყინვები იყო. მომავალში ალბათ უფრო კარგად იქნება და უფრო მეც დაისხავს და ყველას ხისმანი გახდება. უფალო, შენ მიეცი ყველა ქართველ მევენახეს. ყველა ქართველს ხვავი, ბარაქა, შეარგე ამ ყურძნის ნაჟური. იხაროს ქართულმა ვაზმა, იხაროს ქართულმა მიწამ. ღმერთო არ მოაკლო ქართულ მიწას ქართველი. თვითონ პატრონობდეს ყველაფერს, მის ნაა მაგარს და მას შეარგე უფალო ყველაფერი. აქაც მოწვეული, აქაც მოყვანილი, აქაც დაწურული, ყველას ყისმათი გახადე უფალო. გაიხაროს ქართულმა მევენახემ, გაიხაროს მისმა გულმა და სულმა. მოკლედ გვალვამ დაწვა წელს ყველაფერი. ერთ კვირას სახში ვერ მოხვალ და მოსავალი მოკდება თითქმის. ბალახი მძრავლობს და დანარჩენი კულტურული მცენარეები მოკლედ სული აღარ უდგას საწყლებს. ამ შვილიშვილებსაც ვერაფერს ვერ ვაუხვალ, კაცი, სადაც რაცხას აიღებენ თავის ადგილს არ მიუჩენენ კაცო.
იტყვიან გვარნიან წელწადს ბეღელი ცარიელი არ დარჩებო, მაგრამ არ გამართა წეს ამ ჭეშმარიტებო. შარშან მოსავალს ვერიტებდა ბეღელი, წელს არც ვაშლია, ყურძენიც ნაკლებია, სიმინდის ფხეცება გაანადგურეს. მაგრამ ბეღელი მაინც ბეღელია, ამას ძალიან დიდი დანიშნულება აქვს. ყველაფერი სუფთად ინახება, საიმედოდ ინახება, თაგვი ვერ შემოდის. არც ყინვა აზიანებს ზამთარში. ამ ჭურჭელს თავისი დანიშნულება აქვს. ლობიოს, სიმინდის, აი, გასასუფთავებლად ვიყენებ. იყო დრო ჩემ სოფელშიც ქსოვდნენ ამ ჭურჭელს, მაგრამ საუბედუროდ დღეს მისი მქსოველები აღარ არიან. აღარც მეზობელ სოფელში. მე თავად ეს იმერეთის გზაზე შევიძინე, როდესაც თბილისიდან მოვდიოდი ერთ-ერთი ჟურნალისტური ექსპედიციის დროს. მაქვს ახლა ოჯახში. ხშირად მეზობლებიც იყენებენ. აი ნახეთ რა კარგად გაასუფთავა სიმინდი იმ წუთას დარჩა, ახლა მას დავფშნი, წავიღებ წისქვილში დასაფქვო. ტოპონიმებიდან ნახიზნები და ნაომოალი ძიმე ისტორიულ წარსულს გვახსენებს, ხოლო ჯვართიღელე, ვენახები და მარიამეთი მის ქრისტიანულ ფესვებზე მიუთითებენ. სიტყვა მარიამეთი მარიამის მხარეს, სამარიამოს, ანუ მარიამის წილხვედრს სულ ამას ვილოცები. ყველა კაცი, რომელიც სახლიდან გადის, ღმერთო მშვიდობიანად დაბრუნე მის კერიაზე, ქუჩას, ზაშარაზე, სალოლიაებს, საწოწიალებებს ნუ გახდი უფალო. მეც მინდა, რომ ჩემ ეზოსთან გავდივარ, მშვიდობიანად დაუბრუნდი ეზოში, ყველას მოეფერო, ყველას მოესიყვაულო, ყველა გზა დაულოცო და მშვიდობიანი დღე, მშვიდობიანი წელი უსურო. მოსაღამოვდა. სოფლის მკვიდრნი დამღლელი დღის შემდეგ განტვირთვისთვის იკრიბებიან. შეხვედრის ადგილი ამჯერად სინარეთის ციხეა. ზაქარია ჭიჭინაძის ცნობით, ციხესიმაგრე მე-11-მე-12 საუკუნეებში უნდა იყოს აშენებული. მას საფორტიფიკაციო, საცნობარო დანიშნულება ჰქონდა. მოსალოდნელი საშიშროების დროს აქ დანთებული კოცონით ნიშანი ეძლეოდა გოგლაურას, ოთოლთას და ხიხანის ციხეების გავლით მარეთისა და სხალთახიხანის ხეობებს. ღამემ მოაწია. ოცონი აქ დღესაც გიზგიზებს, ოღონდ ამჯერად სხვა მიზეზით. ადგილობრივებს სადღესასწაულოდ კონკრეტული თარიღი არ სჭირდებათ. დამღლელი შრომის შემდეგ ორი ჭიქით აჯამებენ წარსულს და ლოცავენ მომავალს. მე მინდა უფლის საბრძელო დავლიო, უფალს მადლობა გადაუხადო ამისათვის და უნდა გვახსოვდეს უფალი და აი ამ ლამაზი გადასახედიდან ამ ამაღლებულ ადგილიდან ყოველთვის უნდა ვეხო შევევედროთ უფალს და დავლოცოთ უფალი იმისათვის, რომ ამინ აი ასე ლამაზად, აი ასე კარგად და აი ამ ლამაზ ხასიათზე და განწყობას რა თქმა უნდა განწყობაზე დავლოცოთ უფალი.
ნისკში ჩაფლული სოფელი მზის სამოსვლამდე იღვიძებს. სოფლის დილა საათივითაა აწყობილი. ოჯახის უფროსი ღუმელს შეშით ამარაგებს. დიასახლის იგი საქონელს საძოვარზე გაისტუმრებს და ახალი რძისგან ნაღების, ანუ კაიმაღის გამოხდას შეუდგება. არჩი ხუჯაძე უხუცესი წინარეთელია. მის გამოჩენას დიდი და პატარა მოუთმენლად ელოდება. გამარჯობა ძაუშებო. მე მისწიდეთ ბაბუ? ხო. რა გინდებიან ბაბუ? კი ბაბუ, მოგარჩმევ ახლა, მოგიდან. მოგიდან, კაი ბაბუშები ხართ თქვენ, ჩემი ბაბუები ხართ. ო. მოგიდან ბაბუ ახლა მე. მოგიდან აქ დადეკით და გამოგიდან. აბაბუ აგიდევ შენ აგიდევ შენ აჰა შენ კომპიუტერზე აღარ თამაშობ, ვისტავლო და მეც აღარ თამაშობ კომპიუტერზე და ხედა აღარ მე მინდა და არ გავტიხულთ. ისა მე მაქვს კომპიუტერი, მაგრამ არ თამაშობ. მე გავკეთილები ვისტავლო. მე უნდა ძროხები გავდიანო. მე ვსტანი ძროხებს. მე ფუჩიებს ახლა ძროხებს და პეპლებს ვიჭერ და მე იცი რა ბევრ ისინი გადენ რა ბევრი. ყველა თქვენთაგანმა იცით, რომ ჩვენ სოფელს დიდი ისტორია აქვს. ოდით კანოე მოყოლებული. სოფელში მოსვლამდე არის ციხესიმაგრე, რომელსაც ციხისძის ვეძახით. ეს მეტყველებს იმაზეც, რომ ოდით კანოე ყოფილა აქ დიდი წარმატებული სოფელი. ამასაც ისიც მოწმობს ამას, რომ სოფელი არის ზით გამთბარი, სახელითაც იქიდან არის ცინარეთი. თქვენ ამ სკოლაში იზრდებით და აქედან გამომდინარე, მინდა იცოდეთ, რომ აქ დამთავრებული ბაუში ყველა თითქმის 80% ირიცხება უმაღლეს სასწავლებელში. ძალიან ძვირფასი ეს. არც ეს სკოლაში ესე არ ხდება და იცოდეთ ყველასი ფასი. რასაც ქვია ადამიანური ღირსება. მინდა გიშურო წარმატებები და მომავალი იმედები კარგი. მოგდება და უპატრულო დაარჩება, სოფელიც ასე უპატრულო დავჭით. ოთარი ხიდია სოფელსა და ქალაქს შორის. მას სოფლის მოამბეს ეძახიან. პროფესიიდან გამომდინარე, ბევრი ახალი ამბავი მოაქვს და შესაბამისად ადგილობრივებიც ბევრი შეკითხვით ხვდებიან მის ყოველ ჩამოსვლას. გამარჯობათ. გამარჯობათ. როგორ ახართ? მადლობა. გამარჯობა. ჭვანაში გზის დაგება მიდის ახლა? ჭვანაში უკვე კილომეტრი თითქმის დაიგო ასფალტი, ორ ფენად იგება, პირველი ფენა რომ დამთავრდება, მერე თხელი ფენა გადაეკრება თანამედროვე სტანდარტებით, დაახლოებით ოქტომბრის პროექტით უნდა დამთავრდეს 4 ნოემბერს ის გზა, მაგრამ
ოქტომბრის ბოლომდე უკვე ჭვანახიჭავრის 5.1 კილომეტრის საავტომობილო გზა იქნება მოასფალტებული. უნდა დაგემშვიდობოთ დროებით. ყველა ჩემიანები ხართ, ყველა მიყვარხართ. რამდენსაც მომზადებით, იმდენი დიდი მადლობა. დაიხარეთ, კარგად იყავით. დიდ პატარას. მომავალ შეხვედრამდე აბადა ღმერთით. რაც პრობლემებზე მითხარით, მაგას ყველას მივაწვდენ. კარგად იყავით. დიდი მადლობა. გაიხარეთ. იცოცხლეთ, გაიხარეთ. დან დაბრუნებულ მეზობლებსა და ნათესავებს სოფლის ახალი მკვიდრი დახვდებათ. პატარა რეზიკო ხუჯაძეების ოჯახის მესამე შვილია. მისი უფროსი და ლიზი წელს პირველ კლასელი გახდა. უნდაზე გამარჯობა. ცოცხლი. ყველაზე ახალგაზრდა ცინარეთელის დაბადებას გილოცავ. მადლობ. სასახელო ვაჭკაცი გაზრდილი იყოს. ცოცხლე მადლობ. ყველაფერი კაი მოქცეთ ღმერთმა. რამდენის გახდა უკვე? 40 დღის. კარგი, ღმერთმა სასახელო კაცად გაგიზარდო. წაბა კარგად იყავ, ცოტა მეჩქარება გავივარ და ნახვამდის. ცოცხლე, მადლობ მოკითხვისთვის. ალხას ხუჯაძე ხანგძლივი ზამთრისთვის ემზადება. მრავალშვილიანი ოჯახის უფროს სუსხიანი ამინდების არეშინია, რადგანაც თადარიგი დროულად დაიჭირა. ახლას გამარჯობა. გამარჯობათ, როგორ მომძანდით? მადლობა. შენობა ხომ გაქვს ოჯახში? კი, კი. რა ფერ ახლა? სასექტემბრო მომზადები? კი, მომზადებული ვარ. წელს რამდენს გაგზავნე სკოლაში? წელს 4. 4. ესე რამდენია? 7. 7. მოდი რა ვქნათ ისე. ერთი საოჯახო ფოტო გადავიღოთ. ის სტანდარტი. გამარჯობა. გამარჯობათ. რა ეს დანადგარი ის რას ნიშნავს? ჭირდება ამაზე. გოდოზე დანას რაც გავთლი რა. რაღაცას გავთლი. ამით ასე დავრეკავრე მე ტკიცი გამოვიდეს რა. ასე ვაკეთებთ. დანით ხომ დამასწერი უნდა წავუთალოთ. დავაჟინოთ ლამაად იმისა უშიო გასუთავებისთვის. ორი დღე მაინც ჭირდება. ერთ დღეზე ორი დღეს დაჟე არ წყობს. იმიტომ მასალა და მეიდანო.
გალანდო, გახადონა, გამზადონა და ეს რა ხია ახლა ეს? ეს წავლია, ამას ხია ვისაქსენე, საქსელაა. ხო. ამას მისაქსო იქთი, ეს თხილია. რა ესე რა გიდელის დანიშნულება მარტო მსხალი ვარ. გიდელის დანიშნულება მე გაგონილი ასე მაქვს. ეს აი ჯიში. აჰა. ჯიშის და. აჰა. ეს ჯილაგი. აჰა. აგერ სანათესაობა მისი, შვილები ფადიში. ალაზე იყო ქალი. როგორა ქალი ახლა? რა ასე? როგორა ქალი და ჩვენ რაცა უნდა ამ გიდელში ჩავყაროთ. აჰა. ხომ გაჩერდებაში. თუ არ აქვს ამ გიდელს ნერთი ეს ბოლო ماشي ყველა ყველა გადინდება გაცივდება თუ ხალი მა ესე იგი ოჯახში კადრი აიცის ცხოვრებას არ მოგიდა ხელი ماشي ხომ ოჯახი განადგურდება ოჯახში მოდა ეს ყველაფერს უნდა მოხმარება და ეს იმას ნიშნავს ჰო ახლა სოფელში გეო კაცო ენახა სინარეთის შუახევის მუნიციპალიტეტში მდებარეობს და უჩამბის თემში შედის დღეს სოფელში ზამთარზაფხულ 50-მდე ოჯახი მკვიდრობს აკაური გვარებია აბუსელიძე კეჟერაძე, ცინარიძე, ბაიაძე, ბახტაძე, ხუჯაძე, დავითაძე, დიასამიძე, მჟავანაძე, ცუცხირიძე, ჯიბლაძე, აბულაძე, ველიაძე და შარვაშიძე. მათი პირველი წინაპარი აქ მე-7 მე-8 საუკუნეებში დასახლებულა. ამას სოფელ წაბლანაში ჩატარებული არქეოლოგიური გათხრები მოწმობს. ქვეყნად ისე არაფრით არამაყობს, როგორც დარგული ხეების და შეძენილი წიგნების სიმრავლით. ხეების რიცხვს ზუსტად ვერ იხსენებს. სამაგიეროდ, კარგად ახსოვს 8000 წიგნიდან ნებისმიერის შეძენის ისტორია. ახლაც თავის უნიკალურ ბიბლიოთეკაში სამდღიანი მუშაობის შედეგს აჯამებს ერთ საგაზეთო რეპორტაჟში. ეშენ სარგებლო პტაშის უფლებით მასაც ბუნებას უძღვნი პოეტო ისე აბოლდა წაში ღრუბლები თითქოს მწერვალებს ცეცხლი მოედოთ ამ მწერვალების ცეცხლით ინთება დათფება ლექსი ფიქრის დავთარი და დიდი ნენეს ჭრელი წინდებით მოიპარება ტყე ტყე სამთარი